და პირველი თქვენ წინაშეც არ ზგება კავსი საერთაშორისო უნივერსიტეტის გუნდი კესეუ. Მეგობრებო, სიმღერის ტექსტი ძალიან მოკლე და ერთსიტყვიანი მქონდა. ჩვენი შევცვალეთ უფრო გავართულეთ და მეტიც. შეგვიძლია გიმღეროთ კიდეც. Wop, Kaukasia, wop, wop, Kaukasia, wop, Kaukasiana. Moke salme bat Kaukasi, Saertashoriso Universitetis gundi, KSU! გუნჩი ახალი წევრები რომ დავიმატეთ, ვიღაც ვიღაცეები თამაშებზე არ იყვნენ ხოლმე. აი, ხო, დამაგვიანდა. სად იყავი ტასო ეგეთ ადგილზე რომ მთელი ერთი თამაში დაიგვიანე? აა, ლაშას მამა. ლაშას მამა ვერ გიშვილის ტასო. დათოს მამა. ვერც დათო. მამა ჩემი? არა, არა. კაი, ხო. ყველაფერს გამოვასწორებ. შენ რაც გააკეთე იმას არ მაგედონის გარდა რამე თუ გამოასწორებს არ ვიცი, მაგრამ მიდი ჰა, დასაკარგი უკვე მაინც აღარაფერი გვაქვს, ჰა, მიდი. ყველა პანიკაშია, აკეთიქეთ დადიან, სურამი კი ონშია, ხურხაშური კი რომშია, თაშუაზე გაიყო, სხვა კიდევ ფეხზე ადგა, იმიტომ რომ ამ ქვეყნად არმაგედონი დადგა, არმაგედონი, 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 ჰა? აკარგია რომ ყველაფერს პირდაპირ მნიშვნელობით იგებ. ანუ ერთი წუთით ამას ის არ ეყო რა ჩემი ლუკი მოიპარა, ახლა უნდა ჩემი ლუკაც მიისაკუთროს. შენ რაგან, შენ რაგაცინებს? იმას არ გვანან მაღაზიაში ლუსო ჭიქე იმოყვება ხოლმე? მოიცადა რა ლუდი. ზე ნიჰალი სად არის ნიჰალი? აკო არ მე. მე არ ვარ თქვენთან. მე ჩემი ახალი გუნდი გავაკეთე. თქვენ გადით. მადლობა. მოგესალმებათ გუნდი ლაზები. გაგა ცნობ ჩვენი გუნდის შემადგენლობას? ჩემი სახელი ომ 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 ჩემი სახელი არის ნიჰალი. ჩემი სახელი ლაშა გიორგი. ლაშა გიორგი? კაი, კაი, ვიკუმრებ. ჩემი სახელი არის ბაგრატი. ისე ვერ გავიგეთ რა, ეს ჯიმი ბაგდადელია თუ ინდოელია? ინდოელები ამბობდნენ არა არა თქვენი ბაგდადელია და ბაგდადელები ამბობდნენ არა არა თქვენი ინდოელია. ისე მეგრელები და ინდოელები ძალიან გვავართ ერთმანეთს. ორივეს უცნაური სახლები გვაქვს, ორივეს ჩვენი ენა გვაქვს და ბევრი ვარ თბილისში. მოდი ნახოთ ჩვენი მინიატურა. მეფეო, მეფეო, მტერი შემოგვესია. ისინი აქლოს არიან. კაი რა, ეს მინიატურა არის კარტოლებზე და ჩვენ კი ვართ მილიარდი და შეუტიოთ. შეუტიოთ. ინდოელების შემდეგ ჩვენ წარმოგიდგენ ჩვენ სიტუაციებს. მოდი ვნახოთ შემთხვევა დაცვა ჩვენს უნივერსიტეტში. რა არის, რას აკეთებთ, რას აკეთებთ? კარტს ხوار დამაშობთ. კარტი არ გამაგონოთ, მეზიძება. მეზიძება კარტი, კარტი არ გამაგონოთ.
shake that thing, miss. And I better shake that thing, yeah. Donna, Donna, Jody and Rebecca. Woman, get busy. Just shake that booty non-stop. When the beat drop, just keep swinging it. Get jiggy, get drunk up, percolate. Anything you want, because it's oscillating. If I don't take pity, more to see you get life on the rhythm of my ride. And my lyrics up about electricity. Yeah, nobody can tell you nothing, because you don't know your destiny. Yo, sexy. Hi Jimmy, that's a job you want to open a siege the home as you wish. Is any house? I'm going to Captain Vinari. Ratmonda, never Captain. Do you guess a Captain? Pichu, me var kapitan. Me hu captain. Me var kapitan. Bolna me hu captain. Shishar kapitan. Ekhla me var kapitan. Kide unda vin mets kapno ba. Ara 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 wish. Madonna service our guard. Question is, Iko, Kaukasi, Saertashorso University, Ori Gundis, Ganta Complete Bulikundi. KTU! Madloba Keseus, Gundi Keseu, Gatsauli Dakhmarebisvis Madloba, Sukhtis Kaukasiis Saertashorisho Universitetis Rektors, Baton Kakhaberkordzaias da Amave Universitetis Kantslers, Baton Vakhtang Tsiptsivadzes.